როგორ აპირებს ქრისტიან დემოკრატიული მოძრაობა კომუნალური გადასახადების შემცირება სოფლის მეურნეობის სექტორისათვის მილიონების გამოყოფას და ახალი სამუშაო ადგილების შექმნას. როგორია ეკონომიკურ გათვლებზე დაფუძნებული დაპირებები დღეს ქრისტიან დემოკრატებმა საარჩევნო პროგრამა ეკონომისტებს აროდგინეს. ქრისტიან დემოკრატების 10 პუნქტიანი გეგმის მთავარი პრიორიტეტი ტარიფების შემცირება და სამუშაო ადგილების შექმნა. ეკონომიკური ექსპერტების და საერთაშორისო ორგანიზაციების წინაშე ქრისტიან დემოკრატებმა კონკრეტული ეკონომიკური გათვლები წარმოადგინეს. მათი გათვლებით არსებული ბიუჯეტი 10 მილიონამდე უნდა გაიზარდოს. პრიორიტეტები იქნება ტარიფების დაწევა და 200,000 ახალი სამუშაო ადგილი, სოფლად კოოპერაციული განვითარება და 320,000 ხელფასიანი გლეხი და ხელმისაწვდომი ჯანდაცვა და განათლება. ტარიფების შემცირებასთან ერთად ქრისტიან დემოკრატების პროგრამის მიხედვით ახალი სამუშაო ადგილი 9 მილიონამდე ადამიანს გაუჩნდება. 10 მილიარდამდე ბიუჯეტის გაზრდა შესაძლებელია ბიზნესის მხარდაჭერით და დეკრიმინალიზაციით, ეკონომიკური დანაშაულით შესაძლებელია, მცირე ბიზნესის მხარდაჭერით შესაძლებელია, სოფლის მეურნეობის მხარდაჭერით შესაძლებელია, ბიზნეს მონოპოლიების შეზღუდვით და შესაძლებელია ტარიფების შემცირებით და ენერგეტიკის მხარდაჭერით. ამ შედეგად ჩვენ ვიღებთ 10 მილიარდს, რომელსაც უკვე ვანაწილებთ ისე პრიორიტეტებად, რომ ყველა თაობას აქვს კონკრეტული შედეგი აქედან. ეს არის ჩვენი შვილების განათლება, ეს არის მათი მშობლების დასაქმება და ეს არის პენსიონერების დაფასება. ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტი ჯანდაცვის და განათლების ხელმისაწვდომობა. ქრისტიან დემოკრატების ჯანდაცვის პროგრამას ორი ძირითადი მიზანი აქვს: ჯანდაცვის პოლისების გაუმჯობესება და მედიკამენტების დაფინანსება. ეს პოლისები უნდა გაუმჯობესდეთ განსაკუთრებით მედიკამენტების დაფინანსების თვალსაზრისით, იმიტომ რომ დღეს არსებული ლიმიტი და რაც მთავარია, ჩამონათვალი ძალიან შეზღუდული მწამლებისა, რომელთაც ანაზღაურებს სადაზღვაო კომპანია, უბრალოდ ვერ პასუხობს იმ გამოწვევას, რომელთაც წინაშე დგას ჩვენი საზოგადოება. ქრისტიან დემოკრატებმა ეკონომიკური პროგრამა ექსპერტებს და საერთაშორისო ორგანიზაციებს გააცნეს. დარბაზში დისკუსია გაიმართა. ქრისტიან დემოკრატების მიერ წარმოდგენილი პროგრამა ნამდვილად უფრო კონკრეტული არის, უფრო კონკრეტულ რიცხვებს ეყრდნობა, კონკრეტულ თემებს ეყრდნობა სხვა პარტიების პროგრამებისგან განსხვავებით. გვინდა ხელი შეუწყოთ იმ პროცესს, რასაც საქართველოში ეკონომიკური და პოლიტიკური პროგრამებით ჭიდილის კულტურა დაავანკვიდროთ, ასე ვთქვათ, და ხალხმა მიიღოს გადაწყვეტილება მათი პროგრამების მიხედვით და არა ლანძღვებინების საფუძველზე. ეკონომიკური პროგრამა მსგავსი ფორმატით არჩევნებამდე ყველა წამყვანმა პოლიტიკურმა პარტიამ უნდა წარმოადგენს.